Ar am gândit să mergem la gîți, că atunci când îl gândeam, da, șorștul te rulă gădat să te lebe aici. Ert trisit, chelsat erde, nor egrat de bol norman de văd că ultan ert hat samșu de bol chelșe colegas, da, meore trisit, să a cășul snișnau de, am tânăm de văpaze. Mă gândesc că mă văd magali riscă bicișem celi îi o escadat să te lebe magram, suverenul să chem psihos escadat să te lebe. Ati neba, ra riske vize შეიძლება წავიდნენ და თავის თავს რისკი უფლება მისცენ. Ყოველ შემთხვევაში გრძელვადი ამ პერსპექტივაში არავითარ სასიკეთოს მე ვერ ვხედავ ამ დანიშვნიდან გამომდინარე, რომ უკრაინამ როგორც სახელმწიფომ აქ რაიმე დივიდენდები მიიღოს ამ საკადრო გადაწყვეტილებით. Მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ბუნებრივია, პასუხისგებლობა არის იმ ადამიანზე ან იმ ადამიანებზე, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღეს და ხოლო ძირითადი შემფასებელი აქ უნდა იყოს უკრაინელი ხალხი იმ შედეგების გათვალისწინებით, რა შედეგებიც დადგება. ჩვენთვის შეიძლება ითქვას, რომ ალბათ არ არის თვლად სასიამოვნო, როდესაც არამხოლოდ ჩვენი მარსაჯულების არამედ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებითაც ფაქტობრივად შეიძლება ითქვას დადგენილია და ამიტომ ვაძლევ მე ჩემ თავს უფლებას ვინმე რო არ შეომედავს უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევაზე დადგენილია რომ კონკრეტულ საქმეს გამოძიების პროცესში ხელისუფლების უმაღლესი ვერტიკალები როგორ იყვნენ ჩართული ისტებლიშმენტი პოლიტიკური როგორ იყო ჩართული საქმეზე მტკიცებულებების ფალსიფიკაციით, თუნდაც მარტო ეს საქმე, ალბათ მთელი ცხოვრება საკმარისი იქნება იმისათვის, რომ ადამიანს ქონდეს დამღა. Ну, ჩვენი შეფასებები, როგორც ჩანს, განსხვავდება უკრაინის პოლიტიკური ისტებლიშმენტის პოლიტიკური ვერტიკალის შეფასებებისაგან. Მათ შეიძლება ნაკლებად ადარდებთ ის, რაც შეიძლება ჩვენთვის ტკივილი იყოს ჯერ კიდევ და რაც ჩვენ კარგად გვახსოვს. Magram ფიქრობ კიდე ერთხელ რომ ისინი საკმაოდ დიდი რისკის წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ. Ne ვიცი რომ ელჩი დაიბარეს, ისიც ვიცი რომ სხვადასხვანაირი შეფასებები მოყვა. Იმ ადამიანებმა, ვინც უმცირესობას წარმოადგენენ, შეაფასეს ეს უარყოფითად, ხოლო იმ ადამიანებმა, ვინც უმრავლესობას წარმოადგენენ, ეს ხშირად ხდება ხოლმე, ასთა სხვადასხვაობა ამ შემთხვევაში არ არის ალბათ არსებითი. ჩვეულებრივ დიპლომატიურ პრაქტიკაში ასეთი კომუნიკაციები ხდება და მე არ მინდა ამასთან დაკავშირებით რაიმე თემის პედალირება, თავარი ღირებულება, რაც არსებობს საქართველოსთვის და უკრაინისთვის, არის ის, რომ ორივე ქვეყანა ისწრაფვის ევროპული ინტეგრაციისთვის, უკრაინამაც და საქართველომაც ხელი მოაწერეთ შარშან ასოცირების ხელშეკრულებას ევროპასთან. უკრაინაც განიცდის აგრესიას, რაც საქართველომ გადაიტანა, მაგრამ ეს პროცესი რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში, არ არის განყენებული ჩვენგან, ანუ ერთი სატკივარი და იდენტური პრობლემები ჩვენ საკმაოდ ბევრი გვაქვს. უკრაინაც ცდილობს, ალბათ ამ ომის შემდეგ კიდე უფრო მეტად შეეცდება, რომ რეფორმირების გზით შეძლოს საკუთარი სახელმწიფოს ჩამოყალიბება. Რატომ გავიმკითხაო იმდენი კანდიდატია და ამ სავარაუდო კანდიდატი რომ არ ვაპირებ ამას? Ეს არის პრეზიდენტის უფლებამოსილება რომ შეარჩიოს მისი პასუხისგებლობა უფლებამოსილებასთან ერთად.
Rogorski izda asahelebs mere იწყება parlamentis uplevamosileba da parlamentis pasqvisgebloba kandidatis mkhardacherastan dakavshirebit an ar an aram mkhardacherastan dakavshirebit. Shesamisad didi dro ar aris darcheni 12 saatamde da me qopa motmineba imisa rom davelodo gamoatskhados da shemdeg gavaketeb shefasebs. Როცა ჩემი უფლებამოსილება იქნება თუ ასეთი შანსი როდესმე მექნება რომ მე მქონდა შესაძლებლობა ჩემი ადამიანური შეხედულებს ჩემთვის დავიტოვებ იმიტომ რომ არავითარი ღირებულება არ აქვს ჩემ ადამიანურ შეხედულებს ვინ მომწონს და ვინ არ მომწონს დასახელებულ კანდიდატებში არიან საკმარისად კარგი კანდიდატები შემიძლია თქვა რომელთაც მე პირადადაც გამოვარჩევდი მაგრამ იმასაც ვიტყოდი რომ დასახელებულ კანდიდატებში არ არიან ისეთი კანდიდატები რომელსაც ასევე დაუჭერდი მხარს Așa că aranairi ghirebuleba am dialog se ehla practicul iarax velodebi ras etqis prezident. Raunda mohtes momavalshi ar vitsi, namdvilad, unda gaaketos ganzxadeba, unda daibaron vinme sadme, aba rogor gitkhrat. Mie shemizlia faktis shesakheb visaobro da ara molodinebtan dakavshirebit. Namdvilad ar shemizlia gamsavsro tsinasar momavali, rats shekheba im ganzxadebebze romelis gaketa. Me ufikrob rom როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ, ასევე საერთაშორისო ინსტიტუტები, რომლებიც არსებობენ, მათ შორის ინტერპოლის სამსახური, მოქმედებენ კანონის შესაბამისად და არა ვინმეს თხოვნებისა და განცხადებების შესაბამისად. Და საერთოდ სამართალი სასურველია, რომ პოლიტიკური კონტექსტიდან გათავისუფლდეს. Როგორ ხდება ხოლმე, იცით, როგორც კი დაუშვათ ადამიანები ხშირად ხდება ხოლმე, ასე რომ ერთის მხრივ Stiloben rom, ხელისუფლებას brali das don khomne, politikur devnashi rom, titkos politikuri kontekstit mokvendebs ხელისუფლება da meores khriv politikas rogorc instruments iqeneben khomne sakutari daushat tavdatsvis unarianobis zghudeebis asagebat, kho? Aset shemtkhovashi ratkma unda politikos aks upleba veramin vera ugzalavs mas, rom mimartos amatu im uqebas daushat, amatu im ganzkhadebit matchoris vinmes ბრალდებულია თუ ძებნილია მისი მხარდაჭერი განცხადებით, შეიძლება გამოთქვას ვარაუდები, ეჭვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Იქ მე არ მახსოვს და არ ხედავ რომ რაიმე მტკიცებულებებზე მიდიოდეს ლაპარაკი, რაც არის სამართლის თემა, სამართლის სფერო, სასამართლოს კომპეტენცია. Ამიტომ მე ვფიქრობ რომ ინტერპოლი უნდა მოქმედებდეს და უნდა იმოქმედოს მისთვის არსებული განსაზღვრული მანდატის ფარგლებში და ჩარჩოებში და ვფიქრობ რომ კარგი იქნება თუ ისინი დღემდე არ ვარ მე არ შემიმჩნევია ყოველ შემთხვევაში რომ ინტერპოლი იღებდეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს და ეს არ არის სასურველი ეს არ იმოქმედებს ზოგადად დადებითად ამ უწყების იმიჯზე სამომავლოდ Ასე რომ ვფიქრობ ეს ასეც უნდა მოხდეს. Დანარჩენი ვნახოთ, დანარჩენს მომავალი გვაჩვენებს. Არაოფიციალური ინფორმაცია არაოფიციალურია, ის ოფიციალური ვერ იქნება და შესაბამისად მე ვიტყვი მხოლოდ იმას, ამასთან დაკავშირებით, რომ ნინოს მე ვიცნობ, ნინო ჩემი კურსელია, ჩემი მეგობარია და ეს არ არის გადამწყვეტი ფაქტორი, რისთვისაც მაგალითად ნინოს პოზიტივებს მე დავინახავდი. ნინო არის პროფესიონალი, ნინო არის პრინციპული და ნინო იყო ადამიანი და არის ადამიანი, რომელიც მას შემდეგ, რაც მას ჩემი ღმარწმენით უკანონო დაატოვებინეს უზენაეს სასამართლოს წევრის თანამდებობა არ დაიხია უკან, იბრძოდა არა თავისი თანამდებობისათვის, არამედ იბრძოდა
ის ზუსტად სასამართლოს დამოუკიდებლობისათვის და მისი პრინციპული პოზიცია თუ დღეს პრეზიდენტის ხრიდან დაფასდება, მე პირადად მხარს დაუჭერ ამ კანდიდატურას. Მაგრამ როგორც ბრძანეთ, არაოფიციალურია ეს ინფორმაცია და ნახოთ. Etapobrivat ხდება იმ მესიჯების წამოწევა და მედია სივრცეში ჩდება ეს ინფორმაციები, რაც შეიძლება ითქვას თავისი შინაარსით სიახლეს არ წარმოადგენს ჩვენთვის, რადგან რუსეთის განზრახვა არის პრაქტიკულად აშკარა და ამ განზრახვის რეალიზაციისას ისინი ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მიიწევენ, რა თქმა უნდა. Სამწუხაროა, რომ ჩვენი ინსტრუმენტები, რაც ხელთ გაგვაჩნია, ჩვენი შესაძლებლობები, არ არის იმდენად ქმედითი, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი, საქართველოს, არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, გულისხმობ იმ ერთიან სივრცეს, რომელშიც იგულისხმებიან საქართველოს მეგობარი ქვეყნები. Ხა წარმოიდგინეთ, არა თუ საქართველოსთან დაკავშირებით უკრაინასთან მიმდინარე პრობლემებმა ეს დროსაც აშკარად და ნათლად გამოჩნდა, რომ არსტუმფლად ქმედითია ის ნაბიჯები, რასაც მთელი დემოკრატიული სამყარო დგამს რუსეთის წინააღმდეგ. Შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილშიც საჭიროა, რომ შეიძლება არასაჯარო სივრცეში, მაგრამ დამატებითი მესიჯები საქართველოს მხრიდან, საქართველოს საგარეო უწყების მხრიდან მეგობარი ქვეყნების მისამართით იმ მომენტებს და ყურადღების გასამახვილებლად, რომ რეალურად როგორ ემზადება რუსეთი ამ შემთხვევაში, როგორც აფხაზეთის, ასევე სამხრეთ ოსეთის საკუთარ პოლიტიკურ და ადმინისტრაციულ სივრცეში ინტეგრირებისათვის. Მე ვფიქრობ, რომ ეს ხელშეკრულებები, რომელიც მათ გააფორმეს აფხაზეთთან და ოსეთთან, არის ზუსტად ამის მანიშნებელი, ხოლო ეს განცხადებები ასევე მომზადება ნიადაგის შემდგომი ნაბიჯების გადასადგმელად. Რა თქმა უნდა, ჩვენი შეფასებები უნდა იყოს ძალიან მკაცრი და მოქმედებები ძალიან ადეკვატური, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზს უსვავ, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინსტრუმენტები, მექანიზმები და შესაძლებლობები ყოველთვის ვერ გამოდგება ადეკვატურ პასუხად და ყოველთვის ვერ აღწევს იმ შედეგებს, რაზეც ჩვენ ზოგადად ორიენტირებული ვართ. Სამწუხაროდ ეს ასეა ეს რეალობაა.